We are holding this ახალ პროექტში, VR Shekvetili Forest Beach paragraph apartmentში. მომხმარებლებისთვის განახლებული შეთავაზება. მომხმარებლები აპარტამენტების შეძენას ახალ წლამდე სპეციალური ფასდაკლებით შეძლებენ და აღსანიშნავია რომ VR Shekvetili Forest Beach paragraph apartments-ის კომპანია VR Holding-ის სრულად ინოვაციური პროექტია, რომელსაც მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა და გამორჩეული მდებარეობა აქვს. Რას გულისხმობს კომპანიის შეთავაზება? Და ასევე რას მოიცავს VR Shekvetili Forest Beach-ი? ამას მოგიყვებით უკვე ჩვენი სიუჟეტიდან. VR Holdings მომხმარებლისთვის ახალ პროექტში განსაკუთრებული შეთავაზება აქვს. საუბარია VR Shekvetili Forest Beach პარაგრაფ აპარტამენტზე, რომელიც დანიშნულების ახალი ადგილია შავიზღვისპირეთში და 4-ვე სეზონზე აქტიური ცხოვრებისთვისაა გათვლილი. კომპანია მომხმარებელს და პოტენციურ მობინადრეს ახალ წლამდე აპარტამენტებზე სპეციალურ ფასდაკლებას თავაზობს. გრანდიოზული შეთავაზება VR Shekvetili Forest Beach პარაგრაფ აპარტმენტისგან დაიწყო. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ისარგებლოთ 12%-იანი ფასდაკლებით ახალ წლამდე შეზღუდულ რაოდენობის აპარტამენტებზე. ბინები იწყება 38.5 კვადრატული მეტრიდან, ვარდება სრული რემონტი, დავაჯითა და ტექნიკით. Სრულიად ინოვაციური პროექტი VR Shekvetili Forest Beach მრავალფეროვან ინფრასტრუქტურას აერთიანებს. პროექტი ბუნების 4 მაცოცხლებელი ენერგიის და უახლესი არქიტექტურის სინთეზს წარმოადგენს. VR Shekvetili Forest Beach რეგიონში მიზიდულობის ახალ ეპიცენტრს გააჩენს და დიდ წვლილს შეიტანს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. VR Shekvetili Forest Beach არის ინოვაციური პროექტი, რომელიც პარაგრაფის მომიჩნავეთ 40 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე სანაპიროს პირველ ზოლში გაშენდება. პროექტი მოიცავს სხვადასხვა ტიპის საცხოვრებლებს, ლიმიტირებული ოდენობის პრემიუმ ხარისხის ვილებს, 5-ვარსკვლავიან საცხოვრებლებსა და სასტუმროს, ინოვაციურ და ღია დახურულ აუზებს, სპასა და ველნეს ცენტრს, გასართობ და რეკრეაციულ სივრცეებს, ფეხბურთის, ჩოგბურთის, კალათბურთის, პადელის ჩოგბურთისა და ქვიშის ბრემბურთის მოედნებს, ველოსიპედისა და გოლფის მანქანის ბილიკებს, ავთენტურ და სხვადასხვა ქვეყნის ტრადიციულ რესტორნებს, ღია და დახურულ სპორტულ მოედნებს, 1 კილომეტრი სიგრძის წიწვოვან პარკს. Გარდა ინოვაციური ინფრასტრუქტურისა, მინდა დავამატო, რომ ჩვენის მაცხოვრებლების კომფორტზე იზრუნებს პარაგრაფ რესონტ სპას გუნდი. ინოვაციური და მრავალფუნქციური პროექტისთვის ლოკაცია გამორჩეული ბუნებრივი მახასიათებლების გამო შეირჩა. გამაჯანსაღებელი მაგნიტური ქვიშა, ნოტიო, სუბტროპიკული და იონიზირებული ჰავა, მრავალწოვანი ბიჭვინთის ფიჭვნარი და სამკურნალო თვისებებით გამორჩეული მაგნიტური სანაპირო. VR Shekvetili Forest Beach-ის პროექტი 2025 წელს დასრულდება და მომავალ მობინადრეებს ცხოვრების გამორჩეულ გამოცდილებას შესთავაზებს.